Artur Vartaniani, 25 წლის, შებს არეული. Შენი საყვარელი ინგრედიენტი? Rozmarin. Რატომ? Იმიტომ რომ არომატ ხსნის. საქართველოს რომელი კუთხის სამზარეულოს იყავს? ქართული სამზარეულოს უფრო ჭამა მიყვარს, თორე გაკეთება დედათ არა. პირველი კერძი რომელიც გაგიფუჭდათ? Პირველი კერძი იყო მედიების სუპი თეთრვინოში. Ძალიან ბევრი ისა ტარხუნა გაუკეთე და გამოვიდა ჩაქაფული უფრო ვიდრე მედიების სუპი. ვინ არის თქვენი მთავარი შემფასებელი? ჩემი სუშეფი. რას გამოყავთ წყობილებიდან სამზარეულოში? მიმტანები და მენეჯერი. სიმღერა რომელსაც მზადების პროცესში ხშირად გიგინებთ ან ისმენთ? ACDC. სხვადასხვა ACDC-ის ყველა სიმღერას. საუკეთესო რჩევა რომელიც მიგიღიათ კარიერის განმავლობაში? არასრულ სატავლოზე. ბოლო დღე რომ იყო დედამიწაზე, რომელ ქალაქში ისადილებდით და რას მიირთმევდით? საფრანგეთში, ტარტარს. ხორცის ტარტარს. თავარი სირთული ამ საქმეში? სტრესი. იმ შემთხვევაში თუ ახლა მოგცემ 10000 დოლარს, რაში დახარჯავთ? ეხლა წავიდოდი საფრანგეთში სასწავლებლად. სამზარეულო არის? სხვა სამყარო. წარმატება არის? სოფლიო აღიარება. გერასოდეს წარმოვიდგენი რომ? რომ 25 წლის კიდე საქართველოში ვიქნებოდი. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა? ბევრი ფული. უარს გერასოდეს ვიტყვი? ახლის სწავლაზე. ბამაყობ? რა? შებზარეული ვარ. ყოველთვის მზადვარ ახალი კერძის გასაკეთებლად. რამდენი წელია ამ სამზარეულოში ხარ და რა მოგცა ამ გარეთ? ერთ წელია რაც აქ ვარ და ხორცის ახალი დონე. სხვა არის ეს გრილთან მუშაობა. პირველად მომიწია ესეთ გრილთან მუშაობა და ძალიან მიხარია რომ აქ ვარ. ყველაზე ძალიან მინდა ჩემი რესტორნის გახსნა ინგლისში, ლონდონში. ჩვენ გავაკეთეთ ბოსტონური გრილზე და ფილე მინიონი მედიუმი შტოშ სოუსით.